ხილიანის ქუჩის მცხოვრებლები კი 5 ნომერში მიმდინარე 12 სართულიანი საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობას აპროტესტებენ. სამშენებლო სამუშაოებს შპს კაპიტალ ინვესტი აწარმოებს. კომპანიის დირექტორი სატელეფონო საუბარში აცხადებს, რომ მშენებლობა კანონიერად მიმდინარეობს. ამ ეტაპზე საძირკვლის ამოთხრა ეწყება, თუმცა მოსახლეობის პროტესტის გამო სამუშაოები დროებით შეჩერებულია. ჩვენ ვაპროტესტებთ უკანონო მშენებლობას, რომელიც ჩვენ და დაუკითხავად დაიწყეს. აქ შენდება 12 სართულიანი ორსადარბაზოიანი სახლი და საერთოდ გზის ამორტიზაცია იქნება, არანაირი პარკინგის საშუალება არ ექნება მოსახლეობას. მზე საერთოდ არ შევა ამ სახლებში, არანაირი ვენტილაცია არ იქნება იმის მაგივრად, რომ ხეები დაერგოთ, საერთოდ გაჩეხეს. ჩვენ პარლამენტის ახალი შემადგენლობა, საბურთალოს დეპუტატი და ასე შემდეგ ჩაყენებული გვყავს. აქ იყო ბატონი დავითი, საქმის კურსში გვყავს ჩაყენებული, ვამზადებთ მთელ დოკუმენტების პაკეტს, რა დარღვევები იყო.